მოგესალმებით. გრძელდება ჩვენი პოდკასტი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა მავნებლების პრევენცია და კონტროლი საცხოვრისში, ანუ ჩვენ სახლებში. ამისათვის ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი მთავარი სპონსორი ორკინ საქართველოს დირექტორი ვლადიმერ საყვარელიძე მოვიდა სტუმრად, რომ ძალიან მნიშვნელოვან თემებზე ვისაუბროთ. გადო კიდევ ერთხელ, ჩვენ წინა სეზონზე, როდესაც თქვენ იყავით გადაცემის სპონსორი, მაშინაც გქონდა ძალიან რაღაცას ალბათ ზედაპირულად ორკინ საქართველოს საუბარი და დღეს ალბათ ვაპირებთ უკვე რაღაცა სიღრმისეულად ხალხს მივაწოდოთ ის ინფორმაცია, თქვათ, რას მოიცავს ორკინ საქართველოს ფუნქცია, რა არის საქართველოში და რა პრევენციებს ატარებთ ხოლმე, თქვათ, წერების, გზნელების და ქვეწარმავლების მიმართ სხვადასხვა კერძო თუ სახლის ობიექტებში. მე მგონი სახლებზე უკვე ნელ-ნელა კულტურაც წამოვიდა, რომ ხალხი იყენებს პირად სივრცეებშიც იყენებს უკვე პრევენციას ახდენს, თქვათ, წერების და მღნელების. დიახ, გიორგი, გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. თითქმის ერთი წლის წინ ვიყავით თქვენთან, მაშინ ვისაუბრეთ უფრო მშენებლობის დროს და რემონტის დროს რა არის გათვალისწინებელი დიზაინის, არქიტექტურის დონეზე. მაშინ ვისაუბრეთ, რომ გარემოს უნდა მდებარეობას და გარემოს უნდა მიექცეს ყურადღება, კარმიდამოს ლანდშაფტირებას, დაგეგმარებას, რემონტის მერე ღიობების ამოვსება, ფანჯრების ბადეები, თვითონ შენობის ფასადი რა ფერია მნიშვნელობა, გარშემო რა განათება მნიშვნელობა. ეხლა შეგვიძლია ვისაუბროთ უკვე რემონტის შემდეგ, უკვე ასე ვთქვათ, შესახლების ექსპლუატაციის ეტაპზე, რა არის გასათვალისწინებელი და რა მომსახურებით შეიძლება ისარგებლოს და რა გადაწყვეტილებებით სახლის მესაკუთრემ თუ მავნებელი აწუხებს. არის მაგალითად ადამიანები და აი რა შეიძლება ამ ადამიანებს ჩვენ უპასუხოთ, რომ გვეუბნებიან, რომ ჩემთან არ არის არც ხოჭო, არც ქვეწარმავალი, არც ტარაკანა, არც წერი, არის თუ არა საფრთხე, თქვათ, და ყოველთვის უნდა ელოდოს თუ არა, თქვათ, მსგავსი ადამიანები, მსგავსი რაღაცა შეიძლება გაჩნდეს მის სახლში. როცა ჩემი მეგობრები მე ესე ამბობენ, მე ყოველთვის პასუხობ იგივეს, რასაც უპასუხებდი, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ ჩემი სახლი არის დალაგებული, მოვლილი, სუფთა, ნაგავი გატანილია, ასე ვთქვათ, სარეცხი გარეცხლია, ძალიან კაი თუ ესეა, მაგრამ მავნებლის შემთხვევაში იქ დეტალებშია დამალული დემონები. საქმე იმაშია, რომ ჩვენ დარგში თუ რომ ვერ ხედავ, არ ნიშნავს, რომ არ არის. იმიტომ რომ თუ საუბრობთ, როცა მავნებელს ვამბობთ, გულისხმობთ ვირთხას, თაგვს, ტარაკანას, ასე შემდეგ, ეს ცხოველები არიან, ასე ვთქვათ, ჩვენ დარგში ამბობენ ნოქტურნალური ქმნილებები, ეს რას ნიშნავს? ღამით არის აქტიური. ანუ, როდესაც ყველაზე წყნარი და ჩუმი საათია, მაშინ არის აქტიური. გარდა ამისა, ეს ქმნილებები არიან პროგრამირებული დედაბუნების მიერ დამალვისკენ, მიმალვისკენ. ისინი ცხოვრობენ რაღაცის უკან, რაღაცის ქვეშ, რაღაცეებში, დღის სინათლისგან, ადამიანის თვალისგან და ყურისგან ყველაზე მოშორებულ და შეუმჩნეველ ადგილებში. ნაპრალებში, ხვრელებში, საინჟინრო გაყვანილობებში, სარდაფში, სხვენში, დაუშვათ კედლის, ჭერის და იატაკის მიღმა სივრცეებში, ეგრეთ წოდებულ წყალსაწრეტებში, რომელიცაც შენობას აქვს, ასე შემდეგ. და თუ ადამიანი მაგალითად ღამის საერთოდ ესე ითვლება, კიდე ერთი საინტერესო ფაქტია, რომ მეცნიერება ამბობს, რომ თუ კომუნალურ პირობებში ტარაკანას ხედავ ერთს, ეს ნიშნავს, რომ 20 კიდე არის სახლში. ხო, მარტო ერთი არ იქნება, ხო? შესაბამისად, თუ ხედავ ორს, ესე იგი 40 არის პოპულაცია. თქვენ დათვალეთ, თუ 10 ხედავ, მაშინ მგლები ვიტყობილან, ესე იგი ერთი მგელი არასდროს არ არის, იგი. ასეა, დიახ. რამოდენიმე შესაბამისად, თუ ტარაკანას ხედავთ, ეს უკვე საკმაოდ დაგვიანებული ეტაპია, ეს ნიშნავს, რომ პოპულაცია გავრცელებულია უკვე სრულად არის გავრცელებული, რასაც ჩვენ ინფესტაციას ვეძახით და მით უმეტეს თუ დღის საათებში ხედავთ, ესე იგი უკვე საკმაოდ საგანგაშო მდგომარეობაა. იგივე ეხება თაგვს და ვირთხასაც და სხვა შემაწუხებელ თუ მავნებელ წერებს და მღნელებს. თქვენი ორგანიზაცია, ერთხელ ახდენთ რეალურად, თქვათ, ამ რაღაც კონკრეტული ლოკაციის შესწავლას და პრევენციას უკეთებთ ამ ყველაფერს, თუ რაღაცა კონკრეტულ სამუშაოებს მოითხოვს ხოლმე ეს და ერთხელ სავარაუდოდ არ ხდება, ხო ეს? არა, ზოგადად როგორც ჰიგიენას სანიტარიის სხვა დარგებში, ჭუჭყი ყოველთვის ბრუნდება, ისეა მავნებელიც. მავნებელი ყოველთვის ბრუნდება, რა თქმა უნდა, წმენა დასუფთავებას ან ნარჩენების გატანას
თუ შევედრებით ინტენსივობა და სიხშირეს სხვადასხვა გააჩნია მდებარეობას, ნაკლებია შედარებით. მაგრამ მავნებელი ყოველთვის ბრუნდება. ამიტომ არის რაღაც გამონაკლისი შემთხვევები და მავნებლის სახეობები, სადაც ერთჯერადი მომსახურება არასამუდამო, მაგრამ გრძელვადიან ეფექტს მოიტანს. მაგრამ არის მთელი რიგი შემთხვევები და უფრო ხშირად ასეა და აი ეს ხშირად რაც ხდება იმ მავნებლებთან მიმართებაში, თუ გვინდა რომ სახლი, ჩვენი სახლი, ბინა, აპარტამენტი, აგარაკი, არ ვიცი, ტყის სახლი, ქოხი, კოტეჯი დაცული იყოს, ჯობია და ხანდახან აუცილებელია რეგულარული მუდმივი მომსახურება, პრევენციული მომსახურება. თუმცა როგორც თქვი, არის კონკრეტული შემთხვევები, როდესაც ერთჯერადი მომსახურებით გრძელვადიანი ეფექტი მიიღება. კორპუსის ბინასა და თქვა აგარაკის სახლს შორის ეს მავნებლები განსხვავდებიან ალბათ ერთმანეთისგან. არ განსხვავდებიან. მეცაც გეტყვით რისკი სად უფრო მეტია. ხო, რისკი, მე ვიტყოდი რისკიც და სიხშირე და ინტენსივობა კერძო სახლში უფრო მეტია თუ მას აქვს ეზო, კარმიდამო, თუ გარშემო არის ველური ბუნება, მდებარეობიდან გამომდინარე. თუმცა მთელი რიგი შემთხვევაში მაგალითად ტარაკნის შემთხვევაში აბსოლუტურად თანაბარია. მაგრამ კერძო სახლში უბრალოდ მავნებლის სახეობა უფრო მეტია, სიხშირე და ინტენსივობა უფრო მეტია. და გააჩინა ალბათ ლოკაციასაც ახლა. ლოკაციას გააჩნია დიახ. თიან რეგიონში თქვა შეიძლება ქვეწარმავალი არ იყოს, მაგრამ იყოს სხვა რაღაცები. სადღაც შეიძლება არ იყოს, სადაც თუ დაუშვათ საცხოვრისის მდებარეობა არ ემეზობლება სიტყვაზე ქვეწარმავლის ჰაბიტატს, გავრცელების არეალს, მაშინ ხო, შესაბამისად ნაკლებია რისკი. ზოგადად მავნებელი ეს არის, მავნებელს მეცნიერება ეძახის, თუ ცხოველი ერთი შეიჭრა მისთვის არაისტორიულ და არაბუნებრივ გავრცელების არეალში და მეორე თუ ეს ცხოველი იმ გარემოსთვის ეს არის საზიანოა, მაშინ ის არის მავნებელი. და შესაბამისად ვირთხას თავს ტარაკანას ბუს ჩვენ სახლში არაფერი ასე ვთქვათ დაუპატიჟებელი სტუმრები არის. აი როგორ ხდება ეს ტექნიკურად ვთქვათ, შეიძლება არაპროფესიონალური კითხვა დავსვა, მაგრამ თეორიულად ახლოს ვიქნები. ანუ თქვენი არსებობა კონკრეტულ ლოკაციაზე თქვენი ვთქვათ ეგრეთ წოდებული ხაფანგების, ხო ასე? ანუ ეს ქვეწარმავალი იქნება მავნებელი ნებისმიერ მავნებელი. შემოდის, ხდება ეს ბარიერები და უკან ბრუნდება? თუ იქ რაღაც ინსტინქტი აქვს ალბათ, რომ შემოვიდა თქვა ტარაკარა და რაღაცა დახა სივრცე, სადაც შეიძლება არ შეაკოდეს ხო იქაურობას და დაბრუნდეს უკან. აი კითხვა რა მხრივ, რომ აი მაგალითად გველი ახსენეთ თქვენ. გველზე ჩვენ ვაკეთებთ ინსპექციას, დაჭერას, გაყვანას და დაფრთხობას. ანუ ჩვენ და ისედაც არაპრაქტიკულია, მაგრამ გველი ძალიან მნიშვნელოვანი ცხოველია ეკოსისტემისთვის და მისი განადგურება, მისი მოკვლა არ არის მიზანშეწონილი, კი არა, აკრძალულიც არის ხშირად. მაგრამ სხვა შემთხვევებში გაუნებლობა ხშირად ნიშნავს განადგურებას, მაგრამ საშუალებები თქვით თქვენ, იქ ჩვენ გვაქვს მექანიკური საშუალებები, გვაქვს ქიმიური საშუალებები. ქიმიური საშუალებები შესაძლოა მხოლოდ კონტაქტური, ანუ თუ იმ ზედაპირთან შეხებაში კონტაქტში შევა მავნებელი რა ზედაპირის დამუშავებულია, მაშინ ხდება განადგურება. ზოგი საშუალება თან ასე ვთქვათ კონტაქტურია, თან რეპელანტი, ანუ გამდევნიც არის. ასეთი საშუალებით უფრო გარედან ვამუშავებთ ხოლმე. ჩვენ ესეთი პრინციპი გვაქვს, რომ ებრძოლე მავნებელს გარეთ, სანამ ისინი შემოვლენ შიგნით. საერთოდ შიგნით არ დაშვებაზე ვმუშაობთ ჩვენ. და ამას ვაკეთებთ სხვადასხვა ხაფანგები ახსენეთ თქვენ, მექანიკური ხაფანგები, წებოვანი ხაფანგები, ქიმიკატების სხვადასხვა არსენალი გვაქვს. ყველაფერი თავისთავად რეგისტრირებული და ავტორიზებული ჩვენი საქმიანობისთვის. რამდენად შეუძლია თქვათ თავისი ჩემი ხელებით რომ ებრძოლო ამ ყველაფერს და თქვათ არ დავიქირაო კომპანია სიტყვაზე ორკინ საქართველოს თან არ დავრეკო და მე თვითონ რაღაცა ინტერნეტში მოვიძიო თქვათ რაღაცა შესაძლებლები ვიყიდო და რამდენად რამხელა დიდი ის იქნება შედეგი რამდენად მექნება თქვათ იცით რა საერთოდ აი გააკეთე შენ თვითონ მოძრაობა ხო არის ეს do it yourself იყიდება საშუალებები რომელიც ეს სამომხმარებლო საყოფაცხოვრებო
დანიშნულებისთვის არის. მაგრამ ამას ხო სწორი გამოყენება ჭირდება. ოღონდ ხო აქ არის პრობლემა თუ გამოწვევა, რომ ამას დრო და კომპეტენცია ჭირდება, მაღალი პასუხისმგებლობის საქმეა. ანუ ეს საშუალებები არასწორად რო გამოიყენოს, ზიანი მეტია ვიდრე მავნებელს შეუძლია რომ მოაყენოს ეკოლოგიასაც, კიდე ურბანულ გარემოში, კიდე და ადამიანის ჯანმრთელობასაც. შესაბამისად, საჭიროა თვითონ ამ ცხოველების ცოდნა ბიოლოგიის დონეზე, საჭიროა აი ამ ქიმიკატების და არაქიმიკატის საშუალებების ცოდნა, ხელსაწყოების ცოდნა, მოკლედ, უსაფრთხოების ცოდნა. სამეცნიერო მიმართულებაში უნდა ჩაერთო ჯერ და მე თუმცა აი დაუშვათ მასივრის უკან რო თაგვის ხაფანგი დადოთ და დაელოდოთ თუ დაიჭერს თავს, ამას არაფერი ხელით არ გიშლით, თლად იყავით რო თითე არ იტკინოთ უბრალოდ, ძლიერი დარტყმა აქვს მექანიკურ ხაფანგს და თუ ეს არ უშველის, მე მოგმართეთ ჩვენ. შეგიძლიათ თქვენ თვითონ საბრძოლო საშუალებები რაც არის, თქვათ ეს არის ხსნარები, რაღაც ხაფანგების, რამდენად უსაფრთხოა სიტყვაზე ბავშვებისთვის, ცხოველებისთვის, ანუ სახლში თქვენ რომ რაღაცებს მოაწყობთ იქ. ოჯახის წევრები შვიდათ უნდა იყვნენ სიტყვაზე, რომ არაფერი სიტყვაზე ან ალერგია აიღონ, ან რანან მოიწამლოს. მოკლე პასუხია რომ დიახ, ოღონდ აი დანიშნულების შეუსაბამო გამოყენება წამალიც კი საშიშია, ხო, ფარმაცევტიკას გულისხმობ. ან მოგეხსენებათ ძალიან ბევრ საყოფად ცხოვრებულ ნივთს აწერია, რომ ბავშვებისგან მოაშორეთ ბავშვებს. თუ პასუხისმგებელი პროფესიონალის ხელშია ეს საშუალება და თუ ის იყენებს დანიშნულების მიხედვით მიზნობრივად და თუ ის არის პროფესიონალი, ეს რა თქმა უნდა უსაფრთხოა. ბავშვისთვისაც, მოზარდისთვისაც და შინაური ცხოველისთვისაც. ოღონდ არის რაღაცეებზე, რაზეც ხარები უნდა შეთანხმდნენ. მაგალითად, ორკინის შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება თავიდანვე მეტი კომუნიკაცია ქონდეს დამკვეთთან, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა ორივე მხარემ უნდა აიღოს. ჩვენ და დამკვეთის ურთიერთობა გავს ექიმის და პაციენტის დიაგნოზზე, მეთოდზე, კურნალობის, საშუალებებზე. ექიმია პასუხისმგებელი, მაგრამ პაციენტმაც თავის როლი უნდა შეასრულოს. რომ აი ეს საფრთხეები სრულად იყოს თავიდან აცილებული. რემონტის პროცესში არის ანუ რაღაც უფრო კარგია, რომ თქვათ მე რომ აი სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, უკვე გავდივარ ბოლოსკენ და არ მინდა რომ აი რაღაცა სახლში რომ გადმოვალ დამხვდეს ან ხოჭო, ან ის ან ამის შემდეგ. რამე წინასწარი სამუშაოების ჩატარებაც არის შესაძლებელი თქვენთან თქვათ, რომ მე მოვემზადო იმისთვის, რომ არც წერი შემოვიდეს, არ ხნელი, ახო აი რაღაც ალბათ არსებობს უკვე პროცესი. რემონტის ბოლოში გასვლისას, აი როდესაც უკვე ასე ვთქვათ, შესახლება მიმდინარეობს სხვადასხვა ნივთების, სხვადასხვა საყოფად ცხოვრებულ საშუალებების, ამ ეტაპზე რო უხმოთ პროფესიონალს, რომელიც ინსპექციას გააკეთებს სახლში, ბინაში, ეზოში, ასე ვთქვათ, მთლიანად კარმიდამოს. ხო, ანუ საიდან არის საფრთხე, რომ თქვათ ესათვის ხო, ინსპექცია მავნებელი შემოვიდეს. ინსპექცია კეთდება, დიახ, რომ გამოვლინდეს მავნებლის კვალი, მოხდეს მავნებლის იდენტიფიკაცია, ასევე მოხდეს შემოღწევის გზების პოტენციური შემოღწევის გზების იდენტიფიცირება და შეფასდეს გარემო, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა მავნებლის გავრცელება. აი თუ რემონტის ბოლოს ასეთი საქმისთვის დაგვიძახებთ, ამას ზეპირი კონსულტაციაც მოყვება ადგილზე და მეორე დღეს უკვე ჩვენ კონკრეტული მომსახურების აღწერილობით და დაფარვით შეთავაზებას ვაკეთებთ. და მე უკვე დამკვეთზე. ანუ უფრო ნაკლები სამუშაოების ჩატარება არის ალბათ თავიდანვე თუ დიახ, თუ არის შესაძლებლობა რომ ამ სერვისი უკვე კონკრეტულ ლოკაციაზე. თუ არის საშუალება რომ ამ სერვისში თავიდანვე ინვესტირებული იყოს ოჯახი. შემდეგ რა თქმა უნდა უკვე ნაკლებია ხარჯი და ზიანიც და რისკიც, ვიდრე დავუშვათ დაველოდოთ, როდესაც რაღაც კონკრეტული მავნებელი გავრცელდება სახლში, კარმიდამოში. და მე უკვე რეაქტიული მეთოდებით ვებრძოლოთ. კონკრეტულ ობიექტზე თქვენი ტექნიკოსი რა სიხშირით დადის და რა სიხშირით უწევს რეალურად სიარული, რომ თქვათ მაქსიმალურად რომ აღმოიფხრას ეს ყველა პრობლემა. როდესაც ბიზნეს ოპერატორებს ვემსახურებით სხვადასხვა დაწესებულებებს, აი რასაც განსაკუთრებით სურსეთის უნებლობა არეგულირებს, ან ჯანდაცვის სხვადასხვა კანონი არეგულირებს, იქ ხანდახან არა, ხშირად თვეში ერთი ვიზიტიც არ არის. ხანდახან თვეში ორი ვიზიტიც არ არის საკმარისი, მაგრამ საცხოვრისის შემთხვევაში წელიწადში 12, 8, შეიძლება 6 ვიზიტიც საკმარისია იმისთვის, რომ
ძირითადი მავნებლისგან შენობა იყოს დაცული. შენობა, სახლი, ბინა იყოს დაცული. ჩვენი ტექნიკოსი წინასწარ ჩვენ ხელშეკრულებით მუშაობთ. წინასწარ გეგმავთ ვიზიტებს, როდესაც თარიღი მოახლოვდება თარიღს და საათს ერთმანეთს ვახსენებთ, ვაფრთხილებთ. თავისთავად მნიშვნელოვანია, რომ სახლში უნდა იყოს მესაკუთრე, რომ დაგხვდეს, გაგვიღოს კარები და მუშაობთ, აი როგორც თქვენ ბრძანეთ, პირველ რიგში ჩვენ ინსპექციას ვაკეთებთ, იმიტომ რომ შეიძლება იქ ელემენტარული ქცევითი კონტროლის თვალსაზრისით რაღაც რეკომენდაციების საფუძველზე ბევრი რაღაცა მოგვარდეს. დამკვეთმა უბრალოდ საყოფაცხოვრებო პროცესების შეცვალოს სიტყვაზე ნაგავს თუ აგროვებდა კარებთან ცოტა შორს გადადოს ან და სიტყვაზე ნაგვის урნა დახუროს და შეიძლება ბუზის პრობლემა მეწელა და ეშველოს მაგითი მაგრამ სხვა მხრივ ჩვენ მე აი მექანიკური და ქიმიური კონტროლი ქიმიკატების მეშვეობით მუშაობთ სხვადასხვა ფორმულაციის ქიმიკატებია სხვადასხვა მწერისთვის სხვადასხვა ზედაპირისთვის სხვადასხვა კრიტიკული წერტილებისთვის სხვადასხვა ეს აპლიკაციის საშუალებები ჭირდება და იგივე ხაფანგებიც და მონიტორის საშუალებები სხვადასხვა მწერის სხვადასხვა საშუალება აქვს თავისთავად ძირითად ღრნელს თავს და ვირთხას სხვა საშუალებები აქვს და ამ საშუალებებით მუშაობთ ისე როგორც რეგულარულად წმენდა დასუფთავებაა სახლის საჭირო ან გნებავთ ნარჩენების გატანა ისე ჩვენი მომსახურება რეგულარულია მუდმივია და შენობა შესაბამისად მავნებლისგან სუფთაა ძალიან კარგი მე კიდე შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი მსგავს საინტერესო კითხვებზე სანამ ბოლო კითხვაზე გადავალ არ გამოგრჩეთ რომ გამოგვიწეროთ ადო გადაცემის ბოლოსკენ ალბათ მაყურებელსაც უკვე გაუჩნდებოდა იმის კითხვა რომ როგორ შეიძლება რომ დაგიკავშირდეთ. შეგიძლიათ დაგვირეკოთ, შეგიძლიათ Google-ში მოგზავნოთ და დაგვირეკოთ, შეგნებავთ ვებსაიტზე შევბრძანდეთ. ორკინ საქართველო. orkin.g. ეს არის Google-ში orkin საქართველო. ვებსაიტი orkin.g იქ შეგიძლიათ დაგვირეკოთ თუ არა სამუშაო საათებია, მესიჯი დაგვიტოვოთ. თუ არა და email-ზე მოგწერთ და ორივე შემთხვევაში ჩვენ თვითონ დაგიბრუნდებით უკვე სამუშაო საათის პირველივე შესაძლებლობაზე. შეგიძლიათ სოციმედიის საშუალებით მოგზავნოთ. ჩვენი პოდკასტის სტუმარი იყო ორკინ საქართველო. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია მიიღეთ. მადლობა სტრადას ამ ლამაზის სივრცის დათმობისთვის. თქვენ კი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი. სამომავლოდ ძალიან საინტერესო გადაცემების და ინფორმაციის მიღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.